BMG წარმოგიდგენთ. სოფლიოში მიმდინარე კულინარიული მოვლენები, შეფმზარეულები, რომლებიც სოფლიოს ქართულ სამზარეულოს აცნობენ, ეს არის მნიშვნელოვანი და მთავარი ხაზი, მათთვის ვისთვისაც ეს ქაბაბზე და ხინკალზე მეტია, ხაზგასმით მინდა ვთქვა ეს. მისი პირადი სივრცე, სადაც არამხოლოდ წარმატებული ჟურნალი, არამედ მოდის ძალიან განსაკუთრებული, ამასაც უნდა გავუსვათ ხაზი, მნიშვნელოვანი და ნიშას დავარქმევ ასე, რომელსაც ნამდვილად გავშლეთ ახლა დღევანდელ ჩვენ სტუმართან ერთად და ამას თავად უკვე აითვისებთ. ფოტომასალაც გვექნება ცხადია იმისთვის, რომ ნათლად აღვიქვათ რაზეა საუბარი, მათთვის ვინც ჯერ კიდევ არ იცის ცხადია, კრეატივი ცხოვრობს მის აქტიურ სამუშაო გრაფიკში და ცხოვრებაში. ქეთა ლომიძე, მარკეტოლოგი, პირველ რიგში, ჟურნალის კულინარტი, მთავარი რედაქტორი, უკეთ მოგვიყვება ცხადია დეტალებსაც. მოგესალმებით ქეთა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, დროის გამონახვისთვის, მეტად გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში. არაჩვეულებრივად გამოიყურებით როგორც ყოველთვის. პირველ რიგში, ხარისხი და ინდივიდუალურობა. ამასაც ხაზგასმით ვიტყვი სხვადასხვა სფეროში ქეთისთვის, რამ განაპირობა სწრაფვა მარკეტოლოგის პროფესიის მიმართ. ხო, ისეთია, მე ვარ ანაბეჭდის თაობიდან, ასე ვთქვათ. მაშინ ძალიან ახალგაზრდა ვიყავი, სადღაც 16-17 წლის, რომ ესე შემთხვევით აღმოჩნდი ამ რაღაც ჩადოსნურ სივრცეში, რომელსაც ერქვა ჟურნალი ანაბეჭდი. და ძალიან საინტერესო პროექტებს ვაკეთებდი ჩვენ გუნდთან ერთად, ასე ვთქვათ. და მე სამწუხაროდ მოვიდა ის დრო, როდესაც ჟურნალი დაიხურა. რომ დაიხურა ეს ჟურნალი, მივხვდით, რომ რაღაც ახალი უნდა გაგვეკეთებინა. ოღონდ არ მქონდა სახსრები, რა თქმა უნდა, ვიყავით ძალიან ახალგაზრდები, გამოოცდელები, მაგრამ რაღაცნაირად იდეა მქონდა იმის, რომ გაგვეკეთებინა ის სივრცე, სადაც ჩვენს იმ აზრებს თუ იდეებს თუ ხედვას მოუყნით რაღაცნაირად თავს და მივაწოდეთ საზოგადოებას. ასევე გვინდოდა რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჩაგვერთო ამ პროექტში და ამიტომ მე გიყვები თქვენ სადღაც 12 წლის წინანდელ ისტორიას მოვიგონეთ ონლაინ პლატფორმა, ანუ ონლაინ ჟურნალი. შესაბამისად ახლა რა იყო ძალიან საინტერესო, რომ არც ერთს არ ქონდა გამოცდილება ონლაინ სივრცეში მუშაობის. ხო, მაინც ახალი ხილია. ახალი კი არა, ხო, რეალურად არავინ არ იცოდა, აი თუნდაც რეკლამა როგორ უნდა გაგვეყიდა და მეტი იუზერი მოგვეზიდა, ეს საერთოდ ჩვენც არ ვიცოდით. და ხელოვნების პროცესში ვიყავით. ნამდვილად. ჩვენც ვსწავლობდით და რაღაცნაირად აი გვიჭირდა ძალიან დარწმუნება იმ ადამიანებს, ეს იქნებოდა კომპანიების წარმომადგენლები, მარკეტერები, ესე ვუწოდებთ ახლა, მარკეტერები, ფონდები თუ უბრალოდ კომპანიის მფლობელები, ასე ვთქვათ, რომ იცით რა, ეს ძალიან საინტერესო პლატფორმა და თქვენი დახმარებით კიდევ უფრო მიმზიდველი შეიძლება გახდეს და მოდით, აი ან რაღაცა რეკლამა მიწოდება იყო ხარისხიანი, საინტერესო, იქიდან როგორი იყო ძალიან საინტერესო, მაგრამ ну რაღაცად გაგვიჭირდა. მე მივხვდით, რომ იმათაც არ ესმოდათ რეალურად ეს სივრცე როგორ უნდა ყოფილიყო მათთვის მიმზიდველი. წლები გავიდა. მე მივხვდით, რომ რაღაცად მომინდა, რომ აი მეორე მხარეს ყოფილიყავი, ზუსტად მაგიტომაც ალბათ შევისწავლე ეს პროფესია და გავხდი მარკეტერი, რომ აი ჩემნაირი ან ჩემი გუნდის წევრებისნაირი ან თუნდაც რაღაცად ახალგაზრდები მოსულიყვნენ რაღაც ანთებული იდეით და მე მეთქვა კი. ხო, შესაბამისად ალბათ ერთობლივი კი დაფიქსირდა, ახალი ნაბიჯები გადაიდგა და ძალიან ბევრი წარმატებული და მნიშვნელოვანი შედეგიანი საქმე ამდენი წლების განმავლობაში სტუდენტობისას შეძენილი ცოდნა, ქეთა თუ პროფესიულ გზაზე უკვე აღქმული წარმატება, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით. რა გაძლევს ინსპირაციას მუდმივი სიახლის ძიებისა? ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ თქვენს პროფესიულ გზაზე, რომ მუდმივად სიახლის და ხარისხის ძიებაში ხართ. აი ამ სიახლეების, ხო, სიახლე არის რაღაცა ჩემ ცხოვრების ძიება ამ ყველაფრის და აი მართლა ზეგ მაგალითად რომ მკითხოთ რომ რას გავაკეთებ ალბათ იგივეს რაც ეხა ვაკეთებ, მაგრამ შეიძლება კიდე ახალი რაღაცა გავაკეთო. ეს მაძლევს ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს შედეგი, რა თქმა უნდა, ანუ რასაც ვაკეთებ და მარტო მე არა, მე გუნდთან ერთად მუშაობ და საერთოდ გუნდური პრინციპის წარმატება კიდევ უფრო ტკბილია და რეალურად მგონია რომ ძლიერი გუნდის გარეშე ძალიან რთულია მიაღწიო წარმატება. შესაბამისად мотиваციას მაძლევს რა თქმა უნდა შედეგი, ბევრი რამე მაძლევს და ახალი ინსპირაცია და რაიაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ალტერნატიული ხედვა სამოსის ბრენდის ხაზით და რა არის მთავარი ნიშა კონკურენტულ ბაზარზე. ისედაც კონკურენტულ ბაზარზე უკვე საქართველოში და არა მხოლოდ სხვადასხვა საქართველოს ფარგლებს გარეთ, მე მინდა სწორედ მის განსაკუთრებულობას გავუსვა ხაზი. ვინც იცნობს ამ ბრენდს, ნამდვილად დამეთანხმება. ახლა უკვე ავტორისეული ხედვა გვინდა გავიზიაროთ. ხო, დარაია ეს არის ერთ-ერთი
მე და ჩემი მეგობრის ახალი სტარტაპი, ასე ვთქვათ. იდეა წამოვიდა იქიდან, რომ ორივეს შეხება გვაქვს ხელოვნებასთან, ეხა ესე მოდასთანაც გვაქვს, ჩვენ თვითონ გვიყვარს ალბათ ჩაცმა და რაღაცნაირად ვადევნებთ თვალყურს, პროფესიით არც ერთი არ ვართ დიზაინერები, უბრალოდ რაღაცნაირად ზუსტად ვიცოდით ალბათ რა და როგორ უნდა შეგვექმნა. ანუ ამ შემთხვევაში პროდუქტის ხარისხზეც რო ვილაპარაკოთ და თვითონ იდეაზეც, იმიტომ რომ ჩვენ ვქმნით აქსესუარებს, მოდი ხა ესე დავარქვათ, ეს არის თავშალები, არის საცურაო კოსტიუმები და კიდე ძალიან ბევრი იდეა გვაქვს, იმიტომ რომ რაღაცნაირად პროდუქტი რო ანუ ამ შემთხვევაში რო განვითარდეს სამომავლოდ, ოღონდ ამას ვქმნით ნახატებისგან. ჩვენ თანამშრომლობთ ეხლა ძალიან საინტერესო არტისტთან, მხატვართან, ეს არის მარიამ ბარდაძე, რომლის ნახატების მიხედვით ვქმნით ქსოვილს და მე ამ ქსოვილისგან უკვე იქნება კონკრეტულად პროდუქტი. თავად თუ ხართ აბრეშუმის მომხმარებელი? თავად ვარ. სათაურთან კავშირში. საერთოდ ვარ აბრეშუმის მომხმარებელი და ძალიან საინტერესო რომ თვითონ დარა ესპარტლოდ კი აბრეშუმს ანუ ქსოვილს ნიშნავს, მაგრამ აი მართლა დასავლეთ საქართველოს მე ეს აღმოვაჩინეთ, რომ თავშალი აბრეშუმის თავშალი ესე ეძახდა. პირდაპირ გულისხმობს აბრეშუმის თავშალს. მგონია რომ ეს ნიშა ესე კონკურენცია, რა თქმა უნდა, მოდის სფეროში არის, მაგრამ აი ამ მიმართულებით, რაღაცა შეთავაზო აქსესუარი, სასაჩუქრე, რაღაცა ტიპი, საინტერესო ახალი, თან ქართული, თან ხელი შეუწყო, საინტერესო ადამიანს, ანუ მხატვრებს, არტისტებს არ აქვს ამას მნიშვნელობა, ეს მგონია რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ამით კიდე რომ ჩაიცმევ და არ ვიცი მოისხავ თუ დაიხურავ, რაღაცა ნახატსაც ატარებ რა, ამას რაღაცა დანიშნულება მხატვრებთან თანამშრომლობას და მათ მოძიებას. ეს არის კიდევ ერთი მაინსპირირებელი ხაზი დღევანდელ ინტერვიუში. კონცეპტუალებში ქონდა გიგმაში პროდუქციის შეტანა, რა ეტაპზე ვართ ახლა, სად შეიძლება შევიძინოთ და რა თბილისში ესეთი ონლაინ სტორი არსებობს ბაიერში და იქ იყიდება ჩვენი პროდუქცია და ასევე გვაქვს კონტაქტები ბაიერებთან უშუალოდ, რომლებიც ყიდულობენ ჩვენ პროდუქციას და გავთ. ქეთა, როგორი კულინარი ხართ? და გრჩებათ თუ არა ამ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში სამზარეულოსთვის დრო? შორს ვიყავით ძალიან კარგი კულინარი. რეალურად ვიყავით ძალიან კარგი კულინარი, მაშინ როდესაც დრო მქონდა. იცით, რეალურად ეს ყველაფერი დაიწყო მაქნა ის თუ არ გიყვარს ის საქმე და არ მოგწონს, რასაც აკეთებ, გამორიცხულია რომ ის გააკეთო კარგად და ხარისხიანად. ანუ ხარისხიან პროდუქტს აკეთებ იმ შემთხვევაში თუ დებამ ძალიან დიდი შრომა უნდა ჩადავყოთ, მაგრამ სიყვარულს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენ ეს ყველაფერი რაც მართლა მინდა აღვნიშნო არის რომ მე ჩემს პარტნიორებთან ერთად არ და ბახვასთან ერთად მაგალითად ჩვენ დავიწყეთ ეს პროექტი 2014 წელს 2014 წელს მაგრამ დავიწყეთ ცარიელი ფურცლიდან ხო ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რაღაცა ძალიან დიდი ენთუზიაზმი მქონდა მონდომება და სურვილი იმისა რომ გაგვეკეთებინა რაღაცა საინტერესო და ახალი აი ახლის გაკეთების სურვილი გამოძრავეს რაც საწყისში აღნიშნეთ ხო შესაბამისად ჩემი სიყვარული ამ კულინარის მიმართ რა თქმა უნდა დღემდე გრძელდება დრო ეხა რომ არ მოგატყუოთ კი შაბათ-კვირას ვცდილობ იმიტომ რომ ჩემს ქმარსაც უყვარს გემრიელი და არა ჩვეულებრივ 5 წლის ბიჭუნასაც უყვარს ზარდულებულად ვცდილობ რომ რაღაცნაირად ხო შექმნილი არტის სამზარეულოში კი ბატონო როგორია ბეჭდური მედიის განვითარების ეტაპები კულინარის და შემდეგ უკვე დამატებული ჟურნალების თვალსაზრისით რომ განვიხილოთ შეგვიძლია თუ არა უკვე ამ 5 წლის განმავლობაში დავყოთ ეტაპებად კი რა თქმა უნდა იცით როგორ აი 5 წლის წინ გამოვიდა პირველი ჩვენი ჟურნალი ხო კულინარტი რეალურად ბაზარზე მსგავსი ტიპის გამოცემები არსებობდა მაგრამ იდენტური ესეთი უფრო ესეთი ტიპის შინაარსით მგონია რომ არ იყო და ამიტომ რაღაც ადვილად დაიჭირა თავისი ადგილი ბაზარზე. შემდეგ მივხვდით რომ რაღაცა კიდევ უფრო საინტერესო პროდუქტის შექმნა გვინდა და გავაკეთეთ ჟურნალი 12 ძალიან მალე. დღემდე არსებობს ეს ჟურნალი და ამის რაღაცა საინტერესო სახე მივეცით ძალიან, იმიტომ რომ ვიწვევთ რედაქტორებს. ეს რედაქტორები შეიძლება იყვნენ ორგანიზაციები, შეიძლება იყვნენ ადამიანები და შესაბამისად ყველა ნომერი გამოდის განსაკუთრებული, განსხვავებული და რაღაცა ესეთი ახალი ხედვით.
და ასევე გავაკეთეთ მესამე ჟურნალი, ეს არის ჯორჯიათუსი, რომელიც უფასო ინგლისურენოვანი გზამკვლევი ტურისტებისთვის. ტურისტების შემოდინებას უწყობს ხელს. იცით რა არის, ჩვენ გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა. აი, აქაც ეს გვამოძრავებს რა მისი რედაქტორი მაგათი ნე გვინიკაძე და ჩვენი მთავარი მიზანი იყო რომ ჩვენ რაღაცა ეფექტური და ეკლექტური ინფორმაცია მიგვეწოდებინა ტურისტებისთვის, რომლებიც ჩამოდიან ამ ქვეყანაში. თუნდაც არ ვიცი, ადამიანებზე გვაქვს ძალიან დიდი აქცენტი, არა მხოლოდ ის რომ საწავიდეთ, არა, ჩვენ რაღაცნაირად თანამედროვე ხედვით, ასე ვთქვათ, ვფუთავთ ამ ყველაფერს ისე რომ ჩვენი ისტორიაც მიმოვიხილოთ, კულტურაც და კულინარიაც და ასე მნიშვნელოვანი. დიჯიტალ კონკურენცია რაში გეხმარებათ? ეს არის საინტერესო. ხო, რა თქმა უნდა, მეტ ინსპირაციას გარეშე. ხო, მაგის გარეშე უკვე 21 საუკუნეში წარმოუდგენელია, მაგრამ მე მაინც მგონია რომ ბეჭდურმეტყველს აქვს თავისი ადგილი და ყოველთვის ექნება. ეხლა თუ მსოფლიო რაღაცა ტენდენციას გადავხედავთ ამ შემთხვევაში, იქ ну ისინი გვისწრებენ რა თქმა უნდა და ამ შემთხვევაში უფრო განვითარებულია და ონლაინ ჟურნალები თუ გამოცემები თუ ვებგვერდები ვიდრე დაუშვათ ჩვენთან, მაგრამ ჩვენც ნელ-ნელა ვეკიდებით რაღაცა ფეხს უწყობთ ამ ტენდენციებს. სამივე ჩვენ პროდუქტს აქვს თავისი რა თქმა უნდა ვებგვერდი, რა თქმა უნდა სოციალური პეიჯი, ასე ვთქვათ, ამის გარეშე შეუძლებელია, მაგრამ იმ იმ ფურცელს კიდე რაღაცა სხვა დატვირთვა აქვს ის რომ პირადად შენ შეიძენ ან გამოიწერ და რაღაცაით გადაათვალიერებ და სამაგიდო წიგნი მითგექნება და დაუშვათ თუნდაც იმ რეცეპტს იქნება თუ რაღაცა სტატიას მე ორ კვირაში მიუბრუნდები ესეც არის მაგრამ ის წამიერი ინფორმაცია დაუშვათ რაც უცებ გაინტერესებს ის რა თქმა უნდა ონლაინ აუცილებლად უნდა იყოს ძალიან გარეშე არა ნიშნულობა აქვს ქეთა გეთანხმებით სწორედ იმ სუნს იმ ხელი შეგრძნებას და ამას ყოველთვის ექნება ნიშა კი როდესაც საუბრობთ დიჯიტალის და ბეჭდური მედიის შედარების თვალსაზრისით ყოველთვის ვახსენებ ჩვენს პროექტებში იმას რომ ეს არის შეუცვლელი ნიშა და დარწმუნებული ვარ ყოველთვის ასე იქნება დღევანდელი გადმოსახედიდან არის თუ არა პროექტი კომერციულად მომგებიანი თქვენთვის როგორც დამფუძნებლისთვის ჩემივე კი რა თქმა უნდა იცი მაგის გარეშე ალბათ ხო არ არის ანუ შეიძლება მოიფიქრო რაღაცა კონკრეტული საინტერესო პროექტი ან ჩაება რაღაც საინტერესო პროექტში მაგრამ კომერციულად თუ არ იქნება ეს მაინსპირირებელი იც ხო გაგიჭირდება ისე თავდაპირველად გააკეთებ რაღაც 1-2 საბიტო მაგრამ მე აუცილებლად რაღაცა იმას მიედინება და ქეთასთვის მაინტერესებს უკვე ახალი გეგმები და მნიშვნელოვანი ნაბიჯები. ქეთასთვის რომელიც მიღწეულზე არასდროს ჩერდება. ამაზე თქვენი მეგობრებიც საუბრობენ და მაქვს ის ინფორმაცია კარგად. სამმავლო გეგმები და ახალი პროექტები, რაზე ვართ ორიენტირებული ახლა? იცით რა, ორიენტირებული ვარ მე პირადად ამ შემთხვევაში იმაზე, რომ არსებული პროდუქტები კიდევ უფრო განვავითაროთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დელეგირება არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე რაღაცნაირად, რომ როცა ხარ პროექტის თუ იდეის ავტორი, ეხლა ვსწავლობ სულ ამ ჩემს შეცდომებზე. იმიტომ რომ სულ გაქვს ეს მომენტი, რომ როდესაც ხარ ამ რაღაცა პროექტის ან იდეის ავტორი, გინდა რომ ყველაფერი შენაკეთო. აი რაღაცა პატარა დეტალიდან დაწყებული დიდ რაღაცა პროექტებთან მიმართებაში და მე ხვდები, რომ დიდ დროს კარგავ და ჯობია რომ ის რაღაცა პატარა ნიუანსები სხვა ადამიანებმა შეითავსო და შენ უშუალოდ იფიქრო პროდუქტის განვითარებაზე. პროდუქტს უნდა ჰქონდეს თავის სასიცოცხლო ციკლი. ისევ და ისევ გუნდური პრინციპით მუშაობა, ისევ და ისევ წინ გადადგმული ნაბიჯები და სამაგალითო აქტივობები, რომელსაც გვთავაზობ. მე დავიტოვებ პირობას, რომ კვლავ შევხვდებით გადაცემაში. ქალების ნარატივი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეს კიდევ მოგვაწვდის ქეთა ლომიძე. კი, ზეგ მართლაც გავაკეთებ არ ვიცი. ქეთა, მოდი ასე ვიტყვი. ჟურნალის კულინარტი მთავარი რედაქტორი და რაიას დამფუძნებელი ბრენდის ისტორიით განსაკუთრებით ინტერესდები და სამომავლო გეგმებით ამაზეც აუცილებლად მოგაკითხავთ. ასეთი იყო ქეთას ნარატივი.